Suadrem și dobisa, moge salmebit, dres, samșabatia de gok, samedicină, dredo, picrop, zalien, actualuri, teme bișevarciet, gansa cutrabit, șoble bistuis, bistuiseț, baușiș, jump teloba, aris, zalien, nișnelovani, jump telobis, ertertișemat generinat, elegi gahlaut, baușiș, story, fizic, urigan, uitare, pe dres, visa obreptimeze, șesad zlebelia, tuara, helișevut, hot, simagleș, zrdas, andrașa, izleba ușlides, hels, baușiș, gazrdas, șesaba. Amis asakshi shesabamis simaghlemde. Chvenis tumari gakhlot endokrinologi Lasha Uchava da gadatsemis am segmentshi chven shevetsdebit davasakhelot is mitebi tu realoba romelits ukavshirdeba simaghleshi zrdas da an gavakhartsqlot an davadasturot isini. Lasha mogesalmebit da modi pirdapir davitsqot am mitebis ganxilvet imitom rom bavshobashi qvelas gvaxsos chagonebebi chveni mshoblebis ro ai amas tu gaaketeb maghali გაიზრდები ან ამას როცა აკეთებ ეს შენ ხელს შეგიშლის. Მონიტორზე გამოვა ეს მითები, რომელსაც დავასახელებთ ახლა და პირველი უკავშირდება რა თქმა უნდა კვებას და იმ ნივთიერებების მიღებას, რომელსაც მიიჩნევენ სიმაღლეში ზრდის წასახალისებლად. Ჭარხალი, სტაფილო, ლიმონი, რძე და სხვა კომბინაცია ეფექტურია სიმაღლეში ზრდისთვის. Ასევე სხვა ხალხური ეს მეთოდები. Მეთოდები, კი? Absolut, gata, am văzut că de vreo 3 luni s-au mai zelen beuri mitiar se vor obsta, nu rad că m-am dat zogi realoba, imi este dacă aș fi turogul unde ca vizor do ce m-am lăsit, da, er terti rad că m-am dat aris, ceansa că cu abis producte biro, mele sunt nișuna lovani aris, ore te imi se atuistrom, carcoli sa șeni masala, nu is micro, macro elemente, bida vitamine, bimi, os organisma, romele sa uslebeli ari rogor, cionci, zvlis, zrdis, tu se asebe rad că m-am dat contovani masis mate bistuisrom, domnul ce nu vizit rom, organismi izrde. Ertianat ar შეიძლება გაიზარდოს მხოლოდ ხუნთი ან მხოლოდ ცვალი, ხო? Აქედან გამომდინარე ორივეს ზრდა განვითარება ბავშვისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არ ასახავს მხოლოდ და მხოლოდ მის ვთქვათ რაღაც გარკვეულ ფაქტორებს გენეტიკასთან მიმართებაში, ეს ასახავს მის ორგანიზმში მიმდინარე სხვადასხვა პროცესებს. Კაი, კონკრეტულად აი ამ კომბინაციებზე რას გვეტყვის? Ჭარხალი, სტაფილო, ლიმონი და რძე და ეს კომბინაცია ნამდვილად შეიცავს იმ ნივთიერებებს, რომელიც აუცილებელი არის ჩვენი როგორც ძლოვანი სტრუქტურის, ასევე კუნთოვანი ქსოვილის ზრდისთვის, განსაკუთრებით სტაფილო, მაგალითად ვიტამინ A-ს, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ძლოვან კომბინაციაში. Ძესთან კომბინაციაში ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ სტაფილოს მიღება ცალკე როგორც პროდუქტი არ გვეხმარება ჩვენს ზრდის, ესე ვთქვათ, განვითარებაში ან პროვოცირებაში. Აუცილებლად ის უნდა იყოს ცხიმიან საკვებთან მიღებული, ან უნდა იყოს მცენარეულ ზეთთან ერთად გახეხილი, ან უნდა იყოს სწორედ რძის პროდუქტებთან ერთად მიღებული, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ რძეს აქვს თავისი ცხიმიანობა, რომელიც უფრო მარტივად აათვისებინებს ორგანიზმს ვიტამინ A-ს. Კარგი, ამაზე დაწვრილებით შემდეგ ვისაუბროთ. Შემდეგი გახლავთ ძელი და ძელზე ჩამოკიდება, რომ ზრდის სიმაღლეში. Რამდენად რეალურია? Ეს არის ერთ-ერთი დამხმარე საშუალება ნამდვილად და არის რეალობა, თუმცა რიგ შემთხვევებში გონიათ, რომ ძელზე ჩამოკიდება რაღაცა დაახლოებით 5-7-8 სანტიმეტრს მოამატებინებს, მაგრამ არა, ეს ხელს უწყობს ნამდვილად. ზოგადად ფიზიკური აქტივობა ხელს უწყობს ჩვენი კუნთოვანი მასის განვითარებას და მასშტაბამდე ძლოვანი სტრუქტურის განვითარებასაც და ძელზე ჩამოკიდება მნიშვნელოვანი არის იმიტომ, რომ ხერხემლის სვეტი იყოს სწორად განვითარებული, იმისათვის, რომ სწორედ ხერხემლის დეფორმაციამ არ მოგცეს შემდგომში ზრდის შეფერხება. Ფეხსაცმელში მარილის ჩაყრა ზრდის სიმაღლეში. Მე ყველაზე მეტად ეგ მაინტერესებს. Და ასევე რომ რაღაც პერიოდში თუ თმას შეიჭრიე ესეც გაგზრდის. ხო, არის ხოლმე ესეთები და მეც მსმენია სხვათა შორის, რომ აი თმა გაქვს გრძელი და როგორ გაიზრდები თუ რაღაც, ხო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, შენც გქონდა ხოლმე ბავშვობაში. Მე სულ გრძელი თმა მქონდა და ნორმალური სიმაღლის ხელი არ შეუშლია ზრდისთვის, ხო? Აქედან გამომდინარე, ეს რა თქმა უნდა არის მითი. Კი, შესაძლებელია აქ ნახეთ, ეს იცით რატო არის ეს მითი დანერგილი? ეს მითი არის ასოცირებული ხის ზრდასთან სინამდვილეში, ანუ მცენარეების ზრდასთან. იქედან გამომდინარე, რომ მცენარე მთლიანად ფესვებიდან იღებს გარკვეულ ნივთიერებებს იმისათვის, რომ ის განვითარდეს, რიგ შემთხვევებში მას ქვემოთ ნაწილს აჭრიან ფოთლებისას, იმისათვის, რომ სიმაღლეში წავიდეს. აქედან გამომდინარე, ეს რაღაც გარკვეულ წილად აი ამ ბუნებასთან ასოცირდება. აი მარილის აიდან მოდის?
vergeți, uite, ai mare istorie. Dar dacă Andrei Sara, ce ai zile pe moga, că nu sper să-ți moși mari. Nu, pe hisoare bzeiului, o să gândeam. Și să zlebelia, și să zlebelia, uite, rog, gaguciri de bani am duat, mare să se ia. Și în degi, ești ca hlaut, ca cel mai bine, azi ți-a obrat herhemotan. Martebă și da, yoga. N-am de ce ai zile bani. Yoga, da, ca cel mai bine, garda imisa, scoate șoriș rom, a bauștă asakși, ehmare, ba garcoulțilat, a es zrdagan vitare, ba organismis, უკვე ზრდასრულ ასაკშიც გარკვეულ, ესე ვთქვათ, ეფექტებს გვაძლევს ხოლმე მაშინ, როდესაც სწორედ რომ არის ხერხემლის დეფორმაცია და შესაბამისად ხერხემალი არ დგას სწორად და არის ოდნავ ანუ შესაბამისად უფრო დაბალი და შესაბამისად უფრო დაბალი არის. გარდა ამისა, კუნთოვანი ქსოვილი, რომელსაც იჭერს, რომელიც იჭერს ხერხემალს, არის მოდუნებული და შესაბამისად ხერხემალიც არის უფრო დაბლა და მარტო სიმაღლეში ზრდისთვის არა, ყველაფრისთვის ძალიან კარგი, აბსოლუტურად. Bismir asak, și șemnegi ga hot sporti saheoba, romelzec, handahan, imitom șeqavtrom gaizardos. An maglebi arian da amitom tamashoben kalatkurs. Es ambobero xtebi titkos itselebio. Nu fizikur aktivoba sheguzlia printsipshi chven ragatsnerat ertianat moviqvanot ak, tumtsa arsebobs eseti garkveuli dakuruebats tundats kalatkurtsan mimartebashits, mashi rodesa zedmetad ari da turtuli organismi fizikura, ce se bamisat este uprometatul șlis hels, zrdas, da tu ciuen ragața zomire bas David, sau ta mașina da ciuen zomire ba, holtui sunna David, sau pe urgergui sa ubri, amis ce sahep, radkma unda, calat burti, ertirti, helșem tobi factoriari, zrdis canuitare. Șem de giga hlaut, este un produs absobrundebit, rdis produs ebi, rom, ispirda pirkau șirșia, am ciuen zlovani structuris განვითარებას basta magra ramdean dar e spirda pe kavshirshi zrdastan. Ki es ari zrdastan pirda pe kavshirshi ikedan gamomdinare ro chven vitsit rom rdze sheitsavs silovan structuras kho proteinebs didi odenobit romelis mnishnolovani ari chveni kuntovani masis simqaristvis da zrda ganvitarebistvis da is didari ari rogorc rdze aseve misgan tsarmoebuli produktebi kalciumit romelis ert-erti mnishnolovani minerali ari imisatvis rom sasheni masala ukheshat ro vtkvat chveni zvlistvis imisatvis rom man zrda ganvitareba ganitsados. Mă randeadat suici, metaclebat, mimo vihile, tiscarcele bulim, o să zdrebe, bide bolu aris, israt, scoat și aici, leba helsușli, da, simagleși zrdas. Anuar gis se tu pavs ce vihmant, simagleși arga izrdeba. Eseț arari realobastan, ahlos, șuen, zalem, vevrutan, muar gise. Au საქართველოში და გვინახავს კიდეც რომ ეს ერთი მეორეს ხელს არ უშლის, აქაც რა თქმა უნდა დატვირთვაზე არის საუბარი, ხო, იგივე ტანვარჯიში და იგივე ცეკვაც თუნდაც ეს იქნება ევროპული და თუ იქნება ქართული, თუ ზედმეტად დატვირთული არის ჩვენი ორგანიზმი ფიზიკურად, შესაძლებელია ამან ხელი შეუშალოს, მაგრამ ნებისმიერი ფიზიკური აქტივობა, რომელიც ხელს უწყობს ზოგადად ორგანიზმის გაჯანსაღებას, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ რომ ის ხელს შეუშლის I bătăno, mă uitane, aia că saris ce mișuile bis simagli sazomi sahazavi, didi, ai tartare bisaks, esegi, ai oelaze patara, bisais, exitvis, exitvis, turandenitvis, aris, avarau, genetica didrul stamașul, simagleși, da, și se va mișa. Ce nahla, guinda, ca în vihilat, is standard, abi romelic, gogo ne bi sta bice, bi sta mtchova și aris, misagebi, garkoul, asak. Și mă dice, gogo e bica în vihilat, im te unem schoada, schoada, nu trebuie să etape pe etape. Schoada, schoada, nu trebuie să etape pe etape, tu ești în gamum din arero, schoada, schoada, nairat, hteba, metabolism, imat organism. Și se va mișa genuri codebit, schoada, schoada, nairat, națil de bauri, ves organism. Și acte în gamum din are, absolut, martali hart, ro, schoada, schoada, nairat, hteba, matiz, rdaga, nu trebuie. Ai ეს არის ის გრაფა, რომელშიც მოცემული არის 2 წლიდან 14 წლამდე გოგონების საშუალო წონა და სიმაღლე. Ai საშუალო ასაკები რომ აი ჩვენ მაგალითად ერეკლეს სიმაღლეს შეგვიძლია ახლა შევადაროთ. Ai ჯერ გოგონები განვიხილოთ. Კი ბატონო, აი ლილე ამ შემთხვევაში 2 წლის, ხო? ხო, რამდენი? 88 სანტიმეტრი იყო ლილე 2 წლის
Hormonaluri, mumțipebis, asepebi, promelit ramodenimi, oxcogonas, salke, da, bici, salke. Modi, ai mai zgava mahulot, ura treba raris norma, romelia, saki, dan romelia, sakam, da, șemdek, da, minda, maxki, trebuie, rit, șeid, lebaro, dave, hamaro, tamas. Absolut, sorry, mimartule barikit, ubrat pe rolul lui Xiaro Nagamov, ce s-a uceobat genetica, schom, genetica s-a uceobat, am scoat emisiunea, am văzut, ce s-a uceobat, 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 ce s-a Is ahlona te sabe bia, bizia, deida, mamida, bebia, da, baba. Dar ce vrei, aris romagalia, da, bauși, aris. Ibaton, amitom, ajama, sa, scolofers, gadam, scolofers, gadam, scolofers, gadam, scolofers, genotipi, da, gamom din are. Ehara ce e, ba imas, kitroc, tuenda, suit, garda te hisperi, ciho, radrosat, nam dulat, teba, garda uli, garda te ha, ciuez organism, ci hormonaluri, balansi, ciamo, ale, bebis, tu asa, srasit, hom, gogonepsi. Ucua hteba, egreco de bulicali, saskeso hormone, visa, nu estrogene, vistidio, denubica, menstrualuri ciclit geba, da, mama, ca cepsi, ucua hteba, androgene, viste, testosteronis, mateba. Rad stavis hriv, ucua, ahten zgarkul, zecolas, uprosorat, mukmedeba, zulovan structura se, da, še se bamisat, hteba, zulis, uproneli, tempit, zrda. Ez damuki de buliaraze. Dacă te-ai văzut, ai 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 văzut,
ეგრეთ წოდებული ძვლის საზრდელი, ანუ წანაზარდი, რომელიც შემდგომში ივსება გარკვეული ნივთიერებებით და ხდება ცოლანი სტრუქტურის გასტრდა. Da, ai amestrogenebis da saskes. Kho, ძალიან საინტერესო პროცესი არის და სხვათა შორის ძალიან კარგი ვიდეოები არსებობს ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდება ეტაპობრივად ნელა აი ამ ცოლანი სტრუქტურის გასტრდა. Da, ამაზეც რა გამახსენდა, აი იმ პერიოდში, როცა ჯერ კიდევ არ არის ეს სქესობრივი მომწიფება დასრულებული, ხანდახან ძალიან სწრაფად ხდება ზრდა, ანუ აი სულ ამბობ რომ ერთ საფხულში რა 10 სანტიმეტრი მოიმატა, ეს მართლა ასეა? ხდება ხოლმე ეს, ნამდვილად ხდება ხოლმე ესე, დამოკიდებული არის სხვადასხვა ფაქტორებზე, მათ შორის რამდენად მოწესრიგებული არის ძილი, რომელსაც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ზრდა განვითარებისთვის, იქედან გამომდინარე რომ სწორედ ძილის პროცესში ხდება ზრდის ჰორმონის გამომუშავება. ესე იგი ძილი კიდევ ერთი ფაქტორი შემოვიდა. ვაშა ცოტა დრო დაგვჭირს, ამიტომ მინდა რომ მშობლებისთვის მივცეთ, მშობლებს რეკომენდაცია იყვება. ძილი, რა ვიცი. კი, ძილი ეს გადამწყვეტი მნიშვნელობა, იქედან გამომდინარე რომ ჩვენც ბევრჯერ გვისაუბრია, თქვენ ბევრჯერ დაგითმიათ დრო აი ამ პრობლემისთვის, რომელსაც ქვია გაჯეტები, ხომ, რომელიც ფაქტიურად უკვე მთელი მსოფლიოს პრობლემა არის, მათ შორის საქართველოში, აქედან გამომდინარე ძილის პროცესები უფრო მეტად გადავათ და აქედან გამომდინარე შემდგომში ირღვევა ზრდის ჰორმონის გამომუშავების პროცესი, რაც თავის მხრივ ხელს უშლის ზრდის განვითარებას, ანუ ძილს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. მეორე ეს არის, რა თქმა უნდა, ჯანსაღი კვება, ხომ, იმიტომ რომ კვებას ჩვენ ვისაუბრეთ კიდეც, რომ არსებობს გარკვეული ნივთიერებები, მიკრო მაკროელემენტები და ვიტამინები, რომლებიც აუცილებელი არის, როგორც საშენი მასალა გამოიყენოს ჩვენმა ორგანიზმმა, რომ სიმაღლეში გავიზარდოთ. ხშირ შემთხვევაში არიან პაციენტები, მოყავთ ბავშვები, რომლებიც ზრდის პროდუქტს საერთოდ არ იღებენ და ამიტომაც ჩდება ხოლმე ზრდის პრობლემა, ხო? მესამე ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, სხვა გარემო ფაქტორებში ეს სოციოეკონომიური მდგომარეობა, ანუ თავისი სტრესის თვალსაზრისით და ასე შემდეგ და სხვათა შორის ძალიან კარგი ესე ვთქვათ, კვლევა ჩატარდა ერთ-ერთი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში 90-იან წლებში განვითარებული, აი სწორედ აი ამ გარდამავალი პერიოდიდან გამომდინარე და ნანახი იქნა რომ ქვეყნებში სადაც თქვა სიმაღლის რეინჯი საშუალო მონაცემი იყო აბსოლუტურად სხვა, 90-იან წლებში დაბადებული ბავშვების ესე თქვა და ეს კი მონაცემები შეიცვალა და ბევრად უფრო დაბალი. Да, ძალიან მოკლედ ლაშა რომ გვიპასუხო, თუ არსებობს რაიმე ესეთი ენდოკრინული პათოლოგია დაავადება, რომელიც პირდაპირ კავშირშია ზრდის კი, რა თქმა უნდა, ის გახლავთ ფარისებრი ჯირკვლის პრობლემები, პათოლოგიური ცვლილებები, რომელიც თავის მხრივ არის ზრდის პრობლემასთან კავშირში და ის გახლავთ ერთ-ერთი კიდე აუცილებელი არაენდოკრინული აუცილებლად სათქმელი ცელიაკია, ანუ პრობლემა, როდესაც ნაწლავში ვერ ხდება უბრალოდ შეწოვა მიკრო მაკროელემენტების. ამ შემთხვევაში უნდა მივმართოთ ექიმს. ძალიან საინტერესო იყო ლაშა, იმედი ამ თემაზე კიდევ ბევრი საინტერესო შეკითხვა გვაქვს და კიდევ გვესტუმრები.